გამარჯობა, მე ვარ როტო მუჯირი და უკვე 6 წელია ტელეკომპანია რუსთავიორში მუშაობ აღშფოთებულ მოქალაქედ. ამ დროის განმავლობაში 862-ჯერ მივიღე მონაწილეობა რუსთავიორის სიუჟეტებში და ვანსახიერებდი სხვადასხვა რამით აღშფოთებულ მოქალაქეებს. კაცი მამა შორე იგი, კაცი. რა უნდა გითხრა, რა უბედურება არის ეს, რა უბედურება არის. ქვეყანაში პაჩემნიკი ასე გაძვირდება, იმიტომ რომ დედა უნდა ვარსაგებს. კაცი იგი დგას გავანებეთა. ვაპროტესტებთ გამოცდებს. ძალიან დიდი ფსიქოლოგიური სტრესის ქვეშ ვართ და გამოცდის წინ ძალიან ნერვიულობ რა. ეს არის სტუდენტის უფლებების დარღვევა, მინდა გითხრათ რა. გთხოვთ აიკრძალოს გამოცდები. რა უმედურება არის ესა, რა ხდება ვერ გავიგე. ამ ქვეყანაში სპორტი ყველას ფეხებზე კიდია, ამაში დავწუნდი მე. მე რამდენი წელიწადიანი, აგე, მე 7 წელიწადი დაიწყო, რაც ჯიბის ბილიარდის ფედერაცია არსებობს. მაგრამ დაარსების დღეს რომ მოგწე 700-ლანი, იმის მერე ყურიცად შეუპარტყუნებია ჯენა არავის. ბოდიში მომითხოვია და რეგიონში ბოლო-ბოლო მეორე ვარ. გამოვიდნენ გარეთ, გამოვიხრნენ თავიანთი თბილი კაბინეტებიდან და დადგნენ აქ ჩემს გვერდით. არა აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ოპოზიცია იქნება თუ პოზიცია იქნება. გამოვიდნენ გარეთ და აქ დადგნენ, მარტოდ გავარდი 5 საათია გავიყიდა აღარ ჩემს ძია. არა მოდის და მეუბნება აქ რატოდ გახარო? აქ რომ დგავარ, მიტომ ეყიდება დღეში 30 წვილი. აი თქვენ სადაც მეუბნებით, იქ რამდენს გავყიდით? აი რამდენს გავყიდი გეკითხებით, ა? 2 წვილს, 3 წვილს მაქსიმუმ. მაგრამ მთელი ამ ხნის განმავლობაში არასოდეს მომცემია საშუალება, რომ ის გამომეხატა, რითაც მართლა ვარ აღშფოთებული. და აღშფოთებული ვარ იმით, რომ აღშფოთებულის თამაში მიწევს. წარმოიდგინეთ, რა ძნელია, როცა არ გეხშფოთინება და ფულის გულისთვის შფოთდები. ეს ძალიან დიდი სტრესია. თავმოყარეობაზე მოქმედებს, ხალხი უკვე მცნობს ქუჩაში, ნათესავები ქორწილებში აღარ მეპატიჟებიან, ტელევიზიის მიერ დაქირავებულს მეძახიან და ჩემი ოჯახის წევრების მსხვენია თვალებში ჩახედა. არც ასეთი ფული მინდა და არც ასეთი სამსახური. მე პირნათელი მინდა ვიყო ხალხის წინაშე. სტოპ, გადაღებულია, კარგია. მიდი სამონიკა გეხოცები ეს მოაშორე გრიმი რა. და მეხუთეში გადადი, კარგი? ეხლა მომისმინე ისე. კი, რა პრობლემა არა. განათებასაც წამოიღებ, ხო? ისა, მოგეწონათ რეჟის ბატონ რეჟისორო, კარგი იყო? წავა რა. და ისა, ჰონორარი ამ კვირაში იქნება? ჰონორარზე ხო გითხარი, თვის ბოლოს იქნება, ორჯერ გითხარი უკვე, აქ რა უბედურება. ბატონო რა პრობლემა არ ამე? არა, არანაირი პრობლემა, ამას მოვიწმინდავ და წავალ.